გამარჯობა, მე ვარ ვაჩე. 2025 წლის F1 აკადემიის კურსდამთავრებული. ჩავაბარე სურვილისამებრ, რადგან ამ საქმის ინტერესი ბავშვობიდანვე მქონდა. შესაბამისად, მთლიანი სფერო ჩემთვის საინტერესო იყო. კურსზე ვისწავლე ოპერაციული სისტემები, Windows-ის ჩაწერა, კომპიუტერის შემადგენელი კომპონენტები, სერვერები. მოვხვდი სტაჟირებაზე F1-ის სერვის ცენტრში და სტაჟირების შემდეგ დავსაქმნი ჩემი პროფესიით. ყოველთვის მაინტერესებდა თანამედროვე ტექნოლოგიები და ამ ტექნოლოგიების სიყვარულმა მომიყვანა F1 აკადემიაში. სადაც 2024 წლის გაზაფხულის პერიოდში გავიარე IT სპეციალისტის კურსი. ეს იყო არა მხოლოდ თეორია, არამედ საჭირო პრაქტიკით გაჯერებული კურსი. ჩვენ ვსწავლობდით პერსონალური კომპიუტერების არქიტექტურას, ოპერაციულ სისტემებს, ქსელებს და მათთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარების გზებს. მე ვისწავლე არა მხოლოდ ის, თუ როგორ შეიძლება სისტემა მუშაობდეს, არამედ ის, თუ რატომ შეიძლება ის დაზიანდეს და რაც მთავარია, როგორ მოვძებნოთ პრობლემების გადაჭრის ეფექტური გზები. და მინდა გითხრათ, რომ სწავლა არასოდეს არ არის გვიანი.